ეძებთ ბინას ვაკე საბურთალოზე. გამარჯობა, მე მარიამი ვარ, იდეა დეველოპმენტის გაყიდვების მენეჯერი და დღეს იდეა პანორამას ერთ-ერთ გამორჩეულ ბინას შემოგთავაზებ. ეს გახლავთ გამჭოლი ტიპის ბინა, რომლის სრული ფართობიც 180 კვადრატული მეტრი გახლავთ. გამოირჩევა ფართო და ღია მისაღებით. მაქსიმალურად იყენებს მომრგვალებულ ფასადს, რაც ბინაში სივრცის აღქმას და კომფორტს აერთიანებს. შესაძლებელია სამზარეულოს სრული იზოლირება, რადგან აქვს განიავების საშუალება. ბინას აქვს ორი საძინებელი, დიდი ზომის სველი წერტილი და დამატებით სათავსო სივრცე, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც ტექნიკური ოთახი, სამრეცხაო ან საგარდერობე სივრცე. ყველა ბინა შენდება ფარული რიგელის პრინციპით, რაც საშუალებას გვაძლევს მივიღოთ მეტი სივრცე და თავისუფლება რემონტის შესრულებასა და დიზაინში. ბინები ბარდება მწვანე პლიუს კარკასის მდგომარეობით. პლიუს მდგომარეობა განსაზღვრავს გათბობის ქვაბის და მისი განსათავსებელი კარადის დამონტაჟებას ტერასაზე და ასევე სრულგამრიცხველიანებას. რაც მთავარია, ბინა ძალიან ნათელია და მდებარეობს სამხრეთ-აღმოსავლეთით. მისი უცვლელი პანორამული ხედები კი არ დაიფარება სამომავლო მშენებლობებით. სწორედ ამიტომ იდეა პანორამა ერთში დაგხვდებათ ყინვაგამძლე გრანიტით მოპირკეთებული ფართო ტერასები, საიდანაც შეგიძლიათ დატკბეთ ბუნების ხედებით და ამავდროულად იმყოფებოდეთ ცენტრალურ ლოკაციებთან რამოდენიმე წუთის სავალზე. ვიზიტის დასაჯავშნად ან დეტალური ინფორმაციის მისაღებად დაგვიტოვეთ საკონტაქტო ან დაგვიკავშირდით.